გასულ სასწავლო წელს განოცხადებული ჰქონდა ჩვენ დაახლოებით 500 ადგილი ბაკალავრიატში და მოვიდა აქედან ჩაირიცხა 300 მეტი, მაგრამ შემდგომ რეგისტრაცია გაიარა დაახლოებით 300 ადგილი. სულ მთლიანობაში სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში მიღება აქვს 1000 ადგილზე. 800 ადგილი არის აქედან ახალციხის მისამართზე, ხოლო 200 ადგილი არის ახალქალაქის მისამართზე. გარდა ამისა, ჩვენ მიღებული აქვს პროფესიულის 8 პროგრამაზე და ასევე მიღებული ხდება ჩვენ მაგისტრატურაში 9 პროგრამაზე. თლიანობაში, სულ თლიანობაში მიღებული ხდება 1000-ზე მეტი აბიტურიენტის მიღება. ასე რომ წელს საკმაოდ სულიერი გამოცხადება არის. ამის საშუალებას ჩვენ გვაძლევს ის სტუდენტების მაქსიმალური რაოდენობა, რომელიც ჩვენ ავტორიზაციით არის დადგენილი, ამიტომ ვერ ჩვენს აბიტურიენტებს. რატო?